მე მინდა ყველა ქრისტიანს მიულოცოთ დღევანდელი დღე. ქრისტე აღდგა. მე მინდა ჩვენს ერ ჩვენს ხალხს უსურვო მშვიდობა, სტაბილურობა. დღევანდელი დღე უკავშირდება იმედს, განახლებას და ჩვენს რწმენას. რწმენას უკეთესი მომავლის, უკეთესი ყვალინდელი დღეს. მე მინდა ყველას გისურვოთ, რომ ყვალინდელი დღე იყოს მშვიდობის მომტანი, განახლების მომტანი და ყველაფერი საუკეთესო მინდა გესურვოთ ყველას. დიდი მადლობა. ბატონო ირაკლი, ევროკავშირის კრიფონზე უნდა ჩვენი პატრიარქის ყოველი სიტყვა არის ბრძნული და დასაფიქრებელი. დიახ, ბატონო ირაკლი, ევროკავშირის იყო ძალიან საინტერესო, ძალიან ღრმა და ბრძნული.